ბატონო გოგი გვახარიამ დაგვიწერა შესანიშნავი წიგნი მიხეილ კალატოზიშვილზე ან კალატოზოვზე, როგორც უფრო არის ცნობილი კინო სამყაროში. და სხვაში ზოგ კითხულობდი ამ წიგნს და რაღაცა ფილმები თავიდან ნახე, მყოშო შევავლე თვალი და რაღაცა კიდე ინფორმაციას. გამიკვირდა იმის გაცნობიერება, რამდენად უზარმაზარი გავლენა მოახდინა ამ ადამიანმა 20 საუკუნის კინემატოგრაფზე. დღეს რუსეთში მაგალითად მიფრინავენ წეროები, არის ფილმი, რომელმაც განსაზღვრა ლამის ყველა აქტიური, ასე ვთქვათ, კინომოღვაწე, კინომოღვაწის კარიერა, ხო? სერგეი სოლოვიდან დაწყებული, დოლინამდე დამთავრებული სხვადასხვა კინოსფეროებში, მაგრამ ამდვილად ასეა. საქართველოში ჯიმ შვანთეს აქვს აბსოლუტურად ასევე, ასე ვთქვათ, კლასიკური სტატუსი და საინტერესოა ცხადია ეს ორმაგობაც ქართველი და ასევე რუსი საბჭოთა რეჟისორი ცხადია, კულტურული თვალსაზრისით ფანტასტიკურად საინტერესო რაღაცაა. საინტერესოა ისიც, რომ ძალიან ბევრი ფილმი აქვს გადაღებული ამ რეჟისორს, რომელიც ჩვენ არა კინომცოდნეებს არ გვინახავს, ხო? ნაკლებად მნიშვნელოვანი, ნაკლებად ღირებული, მაგრამ ეს ფილმები მაინც არსებობს და მათ შესახებ გაგებაც ასევე არ არის მოკლებული ღირებულებას. და საინტერესოა ის იმიტომაც, რომ პრინციპში ჩვენ ასეთი მასშტაბის ფიგურა, რომელიც ჩვენს ესთეტიკურ ისტორიას თუ უბრალოდ ისტორიას გაგვაგებინებდა, ძალიან ცოტაა. ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ამ სერიის ფარგლებში გოგიმ აირჩია კალატოზოვი, კალატოზიშვილი, როგორც თავისი საგანი. ეს არის ერთადერთი წიგნი ამ სერიაში კინოზე. თეომ დაწერა შესანიშნავი ასევე წიგნი ფარაჯანოვზე და მე იმედი მაქვს, რომ ეს, ასე ვთქვათ, დასაწყისი გაგრძელდება და გაგრძელდება და კინოზე კიდევ ბევრ საინტერესო წიგნს მივიღებთ. მე უბრალოდ სერიის ფუნქციას გეტყვით, რომ ეს არის წიგნები, რომლებიც ხელმისაწვდომი უნდა იყოს ფართო მკითხველისათვის. ხო, ეს არ არის წიგნები დაწერილი აკადემიური აუდიტორიისათვის, თუმცაღა ეს წიგნები ცხადია, რომ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ადამიანისთვის, მათ შორის პროფესიონალისტვის, ნახევრად პროფესიონალისტვის, საინტერესო იქნება და ნამდვილად არის. და დიდი სიამოვნებით მინდა ახლა სიტყვა გადავცე წიგნის ავტორს, გოგის. დიდი მადლობა. მადლობა გიგა. მადლობა დღევანდელი დღისთვისაც და ამ იდეისთვის, რომელიც მაინც შენ გეკუთვნოდა, შენ ახალ რედაქტორი ამ სერიის. სხვა შორის, როდესაც თეოს წიგნის პრეზენტაცია შედგა ხატიაშვილის, თეო ხო აქ არის წიგნის პრეზენტაციაზე, აი ეს ფორმატი რომ ნახე, უთხარი, რომ როგორ არ გცხვენია ამ წიგნზე ხალხი, როგორ დაპატიჟე ამ პატარა წიგნზე თქვენ, რომ მართლა ძალიან ბევრი ვიშრომეთ და წიგნი რომ დავინახე გამეცინა, რომ რატომღაც აღმოჩნდა ძალიან პატარა. ხო, და ვიცოდი, რომ თეომაც ძალიან ბევრი იშრომა და მეც, მაგრამ მაინც ეხა რომ გამახსენდა რა პატარა წიგნია, ერთხელ კიდავდე ფეისბუქში ანონსი ამ ჩვენი შეხვედრის, მაგრამ მაინც რაღაცნაირად მერიდებოდა. თუმცა ეს ძალიან საყვარელი წიგნია ჩემთვის და ძალიან საყვარელი ტექსტია და არ ფიქრობ, თუ არც ისეთი ადვილი იყო მასზე მუშაობა, როგორც ეს ჩანს ეს პატარა მინიატურული წიგნი. საკმაოდ შრომატევადი იყო. პირველად, როცა გიგას შევთავაზე ეს იდეა, იმ პერიოდში არ დაგიმალავდა, მართლა ვფიქრობდი, რომ დამეწერა ესეთი სერიოზული მონოგრაფია მიხეილ კალატოზიშვილზე. ძალიან მინდოდა, რომ ქართველ ავტორს დაეწერა. დასავლეთში, მიუხედავად იმისა, რომ კალატოზოვს იცნობენ, კარგად იცნობენ, მოგეხსენებათ, რომ სკორსეზემ, კოპოლამ ფაქტობრივად, ესე იგი, ახალი სიცოცხლე მიანიჭეს მის ფილმებს, როდესაც აღმოაჩინეს მე ვარ კუბა და გაუგზავნელი წერილი და შეისყიდეს უფლებები ამ ფილმების გაქირავებაზე შეერთებულ შტატებში. მაგრამ სერიოზული წიგნი მაინც, აი სერიოზული მონოგრაფია კალატოზოვზე, აი განსხვავებით იგივე ფარაჯანოვისგან,
ოსხაში ევროპაში არ დაწერილა. რაც შეეხება რუსებს, რუსები წერენ, რამდენიმე წიგნი არსებობს საბჭოთა ეპოქაში და თუ არ ჩდები ამ 10 წლის წინ გამოიცა კალატოზიშვილების ოჯახმა გამოსცა ალბომი მიხეილ კალატოზიშვილი, რომელიც მე ვნახე მხოლოდ მაშინ, როცა წიგნზე მუშაობა დაიწყე. ხოდა ვფიქრობდი, რომ დამეწერა სერიოზული მონოგრაფია კალატოზოვზე, მაგრამ მე იმდენ წინააღმდეგობას შევხვდი და თვითონ კალატოზიშვილი, რაც უფრო მეც ფიქრობდი, მასზე მუშაობდი, მის ფილმებს ნახულობდი, ისეთი გამოცანა გახდა ჩემთვის და იმდენი ადგილი, ასეთი ბნელი ადგილები მის ბიოგრაფიაში, რომელიც მე მაინც ვერ გავანათე, მიხედვით იმისა, რომ დოკუმენტებს გავეცანი, რომ ვიფიქრე, რომ არასდროს აღარ დავწერ კალატოზიშვილს და ამ დროს სწორედ გიგამ შემოგთავაზა ეს იდეა და ვიფიქრე, პატარა წიგნი მაინც დაიწეროს ქართულ ენაზე და დარჩეს მიხეილ კალატოზიშვილზე. Plus, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, ჩემი საყვარელი თემაა მოძრავი გამოსახულება. მოძრავი გამოსახულება და გამოტოვება, ანუ ცენზურა, და ამ თვალსაზრისით კალატოზიშვილი იყო უბრალოდ შესანიშნავი ნიმუში რეჟისორისა, რომელიც ამაზე ფიქრობდა მუდმივად, ანუ მოძრავი გამოსახულების შესაძლებლობებზე, სივრცის გახსნაზე, ამ ჩაკეტვაზე, არ ვიცი, და ძალიან საინტერესო ფიგურა ადამიანი და ცენზურა. კალატოზიშვილი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ საბჭოთა კავშირმა გაუშვა შეერთებულ შტატებში სამუშაოდ, როგორც ადამიანი, რომელსაც საბჭოთა კინოს პროპაგანდა უნდა გაეწია შეერთებულ შტატებში, ხო წარმოგიდგენიათ თქვენ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ამერიკაში გაშვება რეჟისორის რას ნიშნავდა? იმ რეჟისორის მითუმეტეს, რომლის ორი ფილმი უკვე აგრძელული იყო 30-იან წლების დაწყებში, შემდეგ ეს ის რეჟისორია, რომელსაც არ უშვებენ კანის საერთაშორისო კინოფესტივალზე, როცა იქ იმარჯვებს ფილმი მიფრინავენ წეროები. შემდეგ უშვებენ, იმიტომ რომ მიფრინავენ წეროებსი ტრიუმფის პრემიერა ტრიუმფით ჩატარდა, უშვებენ კუბაში, რათა მან გადაიღოს მეგობრული ფილმი მე ვარ კუბა. შეახვედრებენ ფიდელ კასტროსთან, ინტერვიუებს ჩაიწერს და ასე შემდეგ, და შემდეგ პირდაპირ გამოხატავენ უკმაყოფილებას ფილმით მე ვარ კუბა, რომელიც სახელმწიფო პროექტი იყო, მაგრამ არ გაამართლა ამ პროექტმა. ოსტხაში ასე თვლიდა კასტრო და ასე თვლიდა საბჭოთა ხელისუფლებაც. ცენზურასთან ეს ურთიერთობა იყო უაღრესად საინტერესო მისი და ეს პარალელური ხაზები, რასაც შესავალში აღნიშნავ, ასევე საინტერესო იყო, მაგრამ მე მათი გადაკვეთა ვერ შევძელი. ვაღიარებ ვერც ამ წიგნში და ვერც აი ახლაც რომ დგევარ და ვფიქრობ, მიხედვით იმისა, რომ რამდენი რამე წავიკითხე მის შესახებ, მაინც ვერ შევძელი და კარგი იქნება ახალგაზრდების ხედან აქ და იქნება ოდესმე შესაძლებელი გახდეს ის, რომ არქივებს გავეცნოთ უკვე მოსკოვში, ანუ ადამიანი წავიდეს მოსკოვში, გაეცნოს არქივებს, ნახოს ორიგინალები ფილმებისა, რომლებიც მარტო გოსვინმა ფონდში დევს, ესე იგი რა ამოიჭრა, რა არ ამოიჭრა და ასე შემდეგ და მართლა ამის შემდეგ შესაძლებელი გახდება უკვე სერიოზული მონოგრაფია ის დაწერა კალატოზოვზე. ეხლა რაც შეეხება წიგნს, აქ როგორც უკვე გითხარით, აი ეს მოძრავი გამოსახულების შესაძლებლობები ყველაზე მეტად მაინტერესებდა კალატოზიშვილთან, ამიტომ ორი ადამიანია, რომელიც ჩემი აზრით გამორჩათ ხოსყაში, ხშირად არაქცევენ ყურადღებას, როცა წერენ კალატოზოვზე რუსებიც და ჩემი უფროსი კოლეგებიც. ძირითადად მოგეხსენებათ, აქცენტს აკეთებენ მის ოპერატორზე, ურუსევსკიზე. რუსები თვლიან, რომ თლად ურუსევსკის დამსახურება არის მიფრინავენ წეროების გაუგზავნელი წერილის და მე ვარ კუბას წარმატება. საქართველოში ასე არ თვლიან. თვლიან, რომ კალატოზიშვილის დამსახურება პირველ რიგში, მაგრამ საქართველოშიც ეს ძალიან უცნაურია. ავიწყდებათ ორი ადამიანის როლი კალატოზიშვილის ცხოვრებაში. ორივე ეს ადამიანი ძალიან საინტერესოდ შემოიჭრება და ორივე აბსოლუტურად სხვა კულტურას, ასე ვთქვათ, მიიტანს კალატოზიშვილის შემოქმედებაში. ერთი არის რუსი, ესე იგი ეს არის სერგეი ტრიწაკოვი, რომელიც 20-იან წლების ბოლოს ჩამოვიდა საქართველოში და
ბევრმა ესე გაიქვა როგორც ნამესნიკი. ოთხაში ასე წერენ, დღეს ძალიან ბევრი წერილი წავიკითხე ქართული და იქ წერია, რომ აი მოსკოვიდან ნამესნიკი ჩამოვიდა კინოსტუდიაში, რომელმაც თქვა, რომ ეს რა საშინელება არის, რეებს იღებენ ქართველები, არსებობს ასეთი წერილი, ეს საერთოდ რა დონე არის, და ფაქტობრივად მან დაიწყო სწავლა ელემენტარული რაღაცების, რაც ქართულმა რეჟისორებმა არ იციან, მაგრამ ნუ ეს არაპოპულარული თემა არის, მოსკოვიდან ჩამოსული ტრეწაკოვი, ამიტომ როგორც წესი ამის შესახებ ნაკლებად წერენ. და მეორე ადამიანი, რომელიც არ ჩამოვიდა მოსკოვიდან, არამედ ჩამოვიდა საფრანგეთიდან, ეს არის დავით კაკაბაძე, რომლის როლი ასევე ჩემი აზრით კარგად არ არის შესწავლილი, კაკაბაძის როლი კალატოზიშვილთან და მოძრავი გამოსახულების როლი კაკაბაძესთან, რა ასწავლა და რა აჩუქა მან, შეიძლება ასე ითქვას, კაკაბაძეს, განსაკუთრებით ჯიმშვანთეზე მუშაობის დროს. აი ამ ორი ადამიანის გარეშე ჩემი აზრით კალატოზიშვილი არიარსებებდა. ანუ არიარსებებდა ჯიმშვანთე და შესაბამისად უკვე შემდეგ არიარსებებდა მიფრინავენ წერვები, რომელზეც ჯიმშვანთემ ჩემი აზრით ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. კიდევ უფრო საინტერესო არის კალატოზიშვილი როგორც სამოციანელი და ამ წიგნში მნიშვნელოვანი ადგილი ჩემი აზრით შეიძლება უფრო მეტიც ვიდრე უნდა დაიკავოს უკავია კალატოზიშვილის როლს, კალატოზიშვილის როგორც სამოციანელის შემოქმედებას და აი უტოპიას, რომელთა ცხოვრობდა ქვეყანა 60-იან წლებში, როგორ ვლინდება ეს კალატოზიშვილის შემოქმედებაში. მე დასაწყისში აღნიშნე, რომ დავიწყე ამ წიგნზე წერა თქო, მე ნახე უკვე წიგნი როგორი პატარაა და რაღაცნაირად ესე იგი აღარ მომინდა გაგცნობა, მაგრამ მაინც რა პირობა იყო და დავიწყე ესე იგი ამაზე მუშაობა და ბოლოს მოხვდი ზამთარში მექსიკაში ჩემ ძმასთან და უთხარი, რომ ნუ წიგნი უნდა დავწერო აუცილებლად, ამიტომ არ შემიშალოთ ხელი. მას აქვს აგარაკი აკაპულკოში, წამიყვანეს ესე იგი შაბათკვირას აკაპულკოში და მითხრეს, რომ გინდა დარჩი აქ. ოღონდ იქ როგორი 4 დიდი კორპუსია და ეს კორპუსები იყო აბსოლუტურად ცარიელი, ესე იგი არ იყო ეს სეზონის დრო. აი მართლა არავინ არ იყო უზარმაზარ სივრცეში ოკეანის პირას. ხო, ნუ გარდა მომსახურე პერსონალებისა, რომლებიც გახარებულები გიყურებენ, რომ ეს კი სენიორი ჩამოვიდა მექსიკაში. ხო, და მითხრა, რომ ეხო სამსახურში უნდა წავიდეთო, ორშაბათს მივდივართო, დაქტოებ თუ გინდა ესე იგი ერთი კვირაო. და ერთი კვირის მერე ჩამოგაკითხავ, დარჩები, დავრჩები, არ არის პრობლემა. და ესე იგი წიგნის წერა დაიწყე იქ. წერის პროცესში მივხვდი, ნუ რაღაც კუბური მექსიკური სიმღერები გარეთ, შიგნით, ტელევიზორში და ასე შემდეგ. წერის პროცესში მივხვდი, რომ იმ კულტურულ სივრცეში ვიმყოფები, რომელშიც კალატოზიშვილი მოხვდა მე ვარ კუბას გადაღების დროს. უფრო მეტიც, ეს იყო არამარტო სივრცე, რომელშიც კალატოზიშვილი მოხვდა, აქ ეს იყო ის სივრცე, სადაც უფრო ადრე მოხვდა ეიზენშტეინი. კალატოზიშვილის შეიძლება ითქვას მთავარი ოპონენტი. მათ აბსოლუტურად განსხვავებული წარმოდგენა აქვთ კინოზე. ეს არის ორი განსხვავებული კინო. ეს არის კინო მონტაჟური, რომელსაც ირჩევს ეიზენშტეინი თავის ცხოვრებაში და ეს არის კინო მოძრავი გამოსახულების, ან ცოცხალი კადრის, მე ასე ვიტყოდი, და კადრში და მოძრაობის, ან პოლიკომპოზიციის, ამ სიტყვას ხმარობს ხშირად ურუსევსკი, რომელსაც ირჩევს კალატოზიშვილი და ირჩევს კაკაბაძისგან, რა თქმა უნდა. ამ სივრცეში რომ მოხვდი, ესე გამახსენდა, როგორ გამოიქცა ეიზენშტეინი ამერიკიდან, როგორ ბედნიერი იყო ის მექსიკაში, სადაც ამბობდა, რომ მიწიერი 6-4 ვიპოვეო, შემდეგ როგორ გამოიძახა სტალინმა და როგორ დატოვა ეს მიწიერი 6-4. ვივა მექსიკა ფილმი გაანადგურეს. კალატოზიშვილი ჩადის კუბაზე მას შემდეგ, რაც ამერიკაში იმოგზაურა, მას შემდეგ, რაც მიფრინავენ წერვები იმარჯვებს, როგორც უკვე გითხარით, კანში ის არ გაუშვეს, და იქიდან წერს, რომ ის მოხვდა მიწიერ 6-4-ში, ანუ ის არის ძალიან ბედნიერი. და როდესაც მექსიკაში ხარ, ეს მექსიკაში უნდა მოხვდე იმისათვის, რომ გაიგო რა არის ფილმი მე ვარ კუბა.
და გაიგო რატო შეიძლება სკორსეზეს და კოპოლა და ბევრი სხვა ასე აღფრთოვანებული ყო ამ სურათით. აი მოჯახის ალბომში არის წერილი მიშა კალატოზიშვილი უმცროსის, ანუ მისი შვილიშვილის, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ადრე გარდაიცვალა. მიშა წერს, რომ მე ვარ კუბაო, სინამდვილეშიო არისო ანტიკომუნისტური ფილმიო. რაც რა თქმა უნდა არის მცდარი მოსაზრება, ბევრი სხვა ჩვენს იზიარებს ამ მოსაზრებას, იქ არ ანტიკომუნისტური ნამდვილად არ არის მე ვარ კუბა. მაგრამ მე ვარ კუბა არ არის ფილმი, რომელშიც წამყვანი არის კლასობრივი ბრძოლა, როგორც ბევრი თუ ისა. ჩემი აზრით ამიტომ არ მოეწონა ფიდელს ეს ფილმი და ამიტომ არ მოეწონა მოსკოვშიც ეს ფილმი. ეს არის ნამდვილი ანტიიმპერიალისტური ფილმი და შეიძლება ითქვას ყველაზე უფრო ანტიიმპერიალისტური ფილმი, რაც საერთოდ კინოს ისტორიაში გადაღებულა, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. აქცენტი გადატანილია სწორედ ამ კუბელი ხალხის სურვილზე განთავისუფლდნენ აი ამ ესეთი კოლონიალისტური, ასე ვითხოვდი, სივრცისგან და აი ეს ანტიკოლონიალიზმი, რაზეც აქცენტია გაკეთებული სცენარშიც და განსაკუთრებით ფილმშიც, განსაკუთრებით რამდენიმე ეპიზოდში, ყველაზე უფრო ცნობილ ეპიზოდებში, ჩემი აზრით ამაზე აქცენტის გაკეთება იყო ძირითადი მიზეზი იმისა, რომ არც ფიდელს და არც მოსკოვს, ნუ მოსკოვს კიდევ იმიტომ, რომ იქ რუსების დახმარება არა ჩანს ფილმში ამ ბრძოლაში და ამით იყვნენ უკმაყოფილები, საერთოდ არ არის ეს მნიშვნელოვანი. როცა ამას გაიაზრებ, მე ვარ კუბას აბსოლუტურად სხვანაირად შეხედავ. როცა გაიგებ პრინციპში რა არის ეს მთელი ეს კულტურული სივრცე ლათინური ამერიკის, მე უფრო ვიტყოდი ცენტრალური ამერიკის, ხო? როგორია, სადაც კონსერვატიზმი და კათოლიციზმი ძალიან უცნაურად არის გადაჯაჭვული რევოლუციურ სულთან. აი ძალიან უცნაურად. ანუ ყველა ოჯახი მექსიკაში იტყვის, რომ ისინი არიან კათოლიკები და იგივე ოჯახი ყოველთვის მზად არის რევოლუციისთვის მექსიკაში, თუ გამოჩნდა რომელიმე დიქტატორი ან ხელისუფლების სათავეში გამოჩნდა ვინმე, ვინც ხალხის აზრი არ გაითვალისწინა. ის რო თქვა მექსიკა, მექსიკო იყო პირველი ქალაქი, ბევრმა არ იცის ეს, ლათინურ ამერიკაში, სადაც ერთსქესიანი ადამიანების ქორწინება ოფიციალურად დაკანონდა და არანაირი პრობლემა მექსიკოს ქალაქს არ ქონია, როცა მექსიკოს მერმა გამოაცხადა რეფერენდუმი და შემდეგ 90%-ით გაიმარჯვა. თუმცა ამ ქალაქში ყველა მეორე ადამიანი გეტყვით, რომ არიან კათოლიკები და დადიან ეკლესიაში და არტოვებენ წირვას. ეს წინააღმდეგობა ჩემი აზრით იყო კუბაშიც, ეს წინააღმდეგობა თავის დროზე ეზენშტეინმა დაინახა ვივა მექსიკაში, ეს წინააღმდეგობა არის კალატოზიშვილის ჩემი აზრით საუკეთესო ფილმში მე ვარ კუბა. ბოლოს ეს წიგნი ძალიან სევდიანად თავდება. აი აქ რო პატარა ფურცელი არის შესწორების ბარათი, ეს ალბათ დაინახეთ, ხო? ჯერ არ დამავიწყდეს, ესე იგი მადლობა მინდა უთხარა ნატავა ჩეიშვილს, რომელიც იყო ამ წიგნის რედაქტორი და რომ არა ნატა, არ ვიცი რა ენაზე იქნებოდა ეს წიგნი დაწერილი, სიჩქარეში, შეიძლება ესპანურად. აი აქ ბოლოს არის ფურცელი შეცდომების გასწორება. ესე იგი წიგნი დაიწერა, უკვე ინტერნეტშიც განთავსდა, მე მგონი დაიბეჭდა რაც თავარია და უკვე იდო მაშინ რა ქვია სარდაფში. რამდენი ხნის წინ იყო? 4 თვე ხნის წინ, ხო? დაახლოებით 4 თვის წინ. და მე აბსოლუტურად სხვა ტექსტზე მუშაობდი, სადაც კალატოზიშვილის ციტატა მჭირდებოდა და მივედი ამ ბოლო თავამდე და ხედავ წერია წითელი კარვის ნაცვლად წითელი უდაბნო. თან ორჯერ. ეს წითელი უდაბნო, ეს შეცდომა ეს შემთხვევით არ მომხდარა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი ფილმია წითელი უდაბნო ანტონიონის. და როგორც ჩანს ამაზე ვფიქრობდი, თან ერთხელ არ არის, ორჯერ არის. რა თქმა უნდა, დაურეკე სასწრაფოდ ნატას, არ ვიცოდი ვისთვის დამერეკა და უნდა მიშველოთ, თქო რამე უნდა გამოვასწოროთ. დავიწყეთ რეკვა, ხო შეიძლება ამაზე ლაპარაკი? არა, იტო ფინალია. ფინალად.
ხოლა ნუ ნატასე უნებია რომ ვერაფერს ვერ შეცვლიან. გამორიცხულია უკვე ესე იგი გამზადებულია და მე ვთხარი რომ მაშინ მეთქე ესე იგი ეგ წეგნი უკვე ისე მეჯავრება თქო, მაშინ ეს შეცნობა თუ დარჩება თქო და არა ამ ფურცელს ვეღარ ჩავამატებ თქო. მაშინ თელ ამ ტირას ვიყიდი თქო, იმიტომ რომ იაფო-იაფი არის წეგნი. Ну, в любом случае, мне попода гонорари из пули, хо, имисатис, что есть цигни мекита, тираже мекита да. Ну, натам დაინახა, რომ ძალიან შეწუხებული ვარ და მითხრა, რომ აქო მითხრეს, რომ ერთადერთიო ректори თუ ჩაერევა. სხვანაირად არაფერი არ შეიცვლებაო და ну, არ დამერეკინო მეთქი ректорთან, იქნებ შესაძლებელი როს, ну, არა, სხვანაირად არ გამოდის და ურეკე გიგას. გიგა მეუბნება, უიო, ეხლა ეცინება თან. ეხლა 2-3 წიგნიო ნახეო კემბრიჯის გამოცემა და იქაც არის ეს ფურცლები ჩადებული, უფრო მეტეო, ეს დამამშვიდა. მოკეთ გიგა დაგვეხმარა და ეს წითელი უდაბნო ანტონიონის აღმოჩნდა კალატოზიშვილის წიგნში. არა, როგორც ректор, ანუ როგორც სერიის რედაქტორი. ხო და ამ ეს წითელი უდაბნო, ესე იგი ნახსენები არის ამ წიგნის ყველაზე სევდიან ნაწილში, ჩემი აზრით, როდესაც კალატოზიშვილი დიდი ხნის შემდეგ დიდი ხნის განშორების შემდეგ ჩამოდის საქართველოში. აქ უფრო მეტი შეიძლება და დაგვეწერა, უბრალოდ ადგილიც აღარ იყო, ეს ხო პატარა წიგნია. პრემიერას დაესწრო ის კინოსახლში. კინოსახლი იყო მაშინ ახალი აშენებული და გამოვიდა სცენაზე, არ შეიძლება ქართულიც დაავიწყდა და ამიტომ ეს მუსიკა ისმოდა, ისე რა ქვია, ზაცეპინის. ალბათ იცით, რომ ესეც ძალიან საინტერესო შემთხვევაა და მე ალბათ რადიო თავისუფლებისთვის დავწერი მკვირაში. ეს არის ფილმის, რომელსაც ორი მუსიკა აქვს, უბრალოდ ორი ვარიანტი არსებობს. წითელი კარვის ერთი, ის რომელიც გავიდა სოფლიოში დასავლეთში, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო პროექტია და მას ენიო მორიკონეს მუსიკა ადევს, სხვა შორის ძალიან კარგი მუსიკა და არის ეს ნაწყვეტი YouTube-ზე და მეორე ვარიანტი, რომელიც გავიდა საბჭოთა კავშირში და რომელსაც ასევე მშვენიერი მუსიკა საცეპინის მუსიკა ადევს. ხო და გამოვიდა, მუსიკას უკრავდნენ, სცენაზე ადგა, გამოვიდა და დაიწყო ლაპარაკი და ორი სიტყვა თქვა და დაიწყო ტირილი. და ვინც დაესწრო მაშინ ამ პრემიერას ყველამ, ესეთი გულისამაჩუყებელი იყო ეს მოხუცი კალატოზიშვილი, რომელიც ითვლება, რომ საქართველოდან გააგდეს. ითვლება მართლა ასე, თუმცა ოჯახი ბოლომდე არ გამოტყდა თუ რომელი დანოსი იყო, რის გამოც გააგდეს, უბრალოდ ვინ იყო იმ დანოსის ავტორი, მე კიდე ახლობით ვიცი ვინ იქნებოდა, მაგრამ არ ამბობენ ოფიციალურად ამას. როდესაც მას ფაქტობრივად დახრეტით ემუქრებოდნენ და მისი ბიოგრაფია ხო გითხარით ძალიან ორიგინალურია, მეთქი და ესეც ძალიან ორიგინალურია, რომ მან თავს უშველა მოსკოვში. მოსკოვში გაიქცა, არ ვიცი 30-იან წლებში ასეთი რამე ხდებოდა თუ არა, იმისათვის რომ არ დაეხურიტათ საქართველოში, ის გაიქცა მოსკოვში და სასწრაფოდ დაიწყო პანიგირიკების გადაღება. მთავარი პანიგირიკი, რომელიც მან გადაიღო და რომელიც მიუძღვნა სტალინს, ანუ იქ უკვე შეჯიბრი იყო, ვინ უფრო მაგარ პანიგირიკს გადაიღებდა, არის ეპიზოდი ფილმში ვალერი ჩკალოვი, რომელსაც მე სტუდენტებს უყვები მაშინ, როცა ვატყობ, რომ მოწყინდებათ ხოლმე, რომ ცოტა გაერთონ. ესე ყველაზე სასაცილო სცენა, ალბათ საერთოდ სტალინური ეპოქის კინოში, თვით ბატონ ჭიაურელსაც კი არ გადაუღია ასეთი კიჩი. როდესაც ვალერი ჩკალოვი არის უკვე უიმედო, საცოწარკვეთილი, იმიტომ რეკორდს ვერ მიაღწია და საერთო ცხოვრება აღარ უნდა, მას ხვდება სტალინი, სტალინი დააიმედებს, ეტყვის, რომ ძალიან ზედმეტად ეთამაშებით სიკვდილსო და ჩვენ თქვენნაირი ხალხი გჭირდებაო და ჯერ დიდხანს არიჯერებს ჩკალოვი, რომ ეს სტალინი არის, ვინც მას ელაპარაკება და ბედნიერი მიდის სახლში, ბრუნდება სახლში, მას ცოლი უღებს კარებს და ის არის ძალიან ცუდად. ცუდად არის, თავბრუ ეხვევა და ეს ტრიალებს და ეს ცოლი უნება რა მოგივიდა, ავათა ხარ, ავათა, არ პასუხობს კიდევ დიდხანს აბახოს და ბოლოს ეუნება, რომ სტალინი ვნახეო და ცოლი რას მეუნები, ცოლი ცუდად გახდება, მასაც თავბრუ ეხვევა, საოცარი სცენა არის და ესე იგი სტალინის ხილვის მელე და რა გავაკეთოთ ახლა, ცოლი ამბობს, რომ შენ ნახე სტალინი და ორივე ცუდად ავართ და მოდიო პარკში გავისეირნოთო და ესე დიდი ბაღია და ისინი სეირნობენ ამ პარკში და ლაპარაკობენ ბელადზე. საოცრება არის ეს სცენა და ამ სცენამ კი არ, ამ ფილმმა ნამდვილად უშველა კალატოზიშვილს. მაგრამ
იმდენად ესე იგი ოხერი კაცი იყო, რომ ბევრი სცენარი იყო, რომელიც მას უნდა აერჩია და მან მაინც და მაინც აერჩია სცენარი ფრინავზე. იმიტომ რომ სივრცე ეს იყო ის, ესე იგი სივრცე იყო ის თემა, რაშიც ის ვერ დაიმორჩილეს ნამდვილად ვერც ერთ ფილმში. არც ერთი სურათოვანი ფილმი მას არ გადაუღია. არც ერთი აი ის მკვდარი კადრები რო არის, სტალინური ეპოქის მონუმენტური კადრები და ჭეურელი ამის დიდი ოსტატი იყო მოგეხსენებათ, ასეთი მას არ გადაუღია, მას არ შეეძლო მოძრაობის გარეშე. არ შეეძლო და ეს ალბათ არის ერთადერთი რამ, რაც ამ პარალელურ ხაზებს აერთიანებს, თუმცა მე მაინც გონია რომ ეს ხებმა უნდა გააკეთო. აგერ ზის ჩემი ახალგაზრდა მოწაფე ყოფილი ნინო ძანძავა და ვთხოვე მას რომ ორი სიტყვა გვითხრას ფილმზე, რომელიც ნამდვილად შეიძლება ითქვას რომ ნინომ გააცოცხლა, ამიტომ მე მას მადლობა მინდა უთხრა. ეს არის კალატოზიშვილის ფილმი ლურსმანი ჩექმაში. ლურსმანი ჩექმაში მართლა საინტერესო ისტორია აქვს ამ ფილმს, ისევე როგორც კალატოზიშვილი მანამდე საქართველოში გადაღებულ ფილმებს, იმიტომ რომ ისიც აი ამ არმიას მიეკუთვნება, ასე ვთქვათ, აკრძალული ფილმებისა და დაწუნებული ფილმებისა ხელისუფლების მიერ და დაიწუნეს, იმიტომ რომ ეს წითელი არმია აჩვენა მოკლედ არა სიმპათიურად, ანუ მან აჩვენა რომ ეს წუნიანი ჩექმები კეთდება, რომელიც მოკლედ შემდეგ ხელს უშლის არმიის მუშაობას და ასე შემდეგ. ანუ ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც გოგი 30-იან წლებში წავიდა კალატოზიშვილი, მე მაინც მგონია რომ ამ ფილმსაც უკავშირდება და მთელს აი ამ კასკადს, ესე იგი აკრძალვების და ეგრეთ წოდებული წარუმატებლობებისა, რომელიც ვთქვათ უსინათლოდან მოყოლებული და ჯიმ შვანთეც არისო ესეთი ეკრანზე ესე აქტიურად არაჩვენეს ამდენად, მე ვიცი, და მოკლედ დააგვირგვინა საბოლოოდ აი ამ ლურსმანი ჩექმაში ამ ფილმით და საბოლოოდ ეს იყო ბოლო ქართული ფილმი და დიდი პაუზის ესე იგი დასაწყისი მის შემოქმედებაში. ეს ფილმი ძალიან საინტერესო, რომ შენ მიშა უმცროსი კალატოზიშვილიც ახსენე და როდესაც კინოცენტრში მუშაობდი, მე მარტო მე არ მეკუთვნის ამ ფილმის ესე ვთქვათ გაცოცხლება, არამედ ლაშა ბაქრაძე და მე როცა მუშაობდი კინოცენტრში ერთად, ლაშას ჰქონდა ესეთი გოსფილმო ფონდის შავი სია ფილმები, საიდან მოიტანა ეს სია არ ვიცი, და ჩვენ ჰქონდა იუნესკოსგან ფული რომ შეგვეძლო აქვედგინა რამდენიმე ქართული ფილმი და გადავწყვიტეთ რომ ეს ყოფილიყო უხმო ფილმები, იმიტომ რომ ნაკლებად იყო ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის, და აი ამ შავ სიაში მე ვნახე გოს აგე და ამ სიაში სხვადასხვა იყო ის სილაპასუ პავიზლო შევარდნაძის ფილმიც და ჩავთვალე რომ ეს ალბათ არის უფრო რაღაცა არქივის კოლექციის აღწერილობა კი არა, არამედ რაღაცა ქართული ფილმოგრაფიის მსგავსი რაღაცა დოკუმენტი. იმიტომ რომ ეს ფილმები ორივე რომელიც მე ვახსენე და კიდე სხვა ფილმები რომლებიც ითვლება დაკარგულად ქართულ ლიტერატურაში, ყოველთვის ესე იყო მითითებული რომ ეს ლურსმანი ჩექმაში არის დაკარგული ფილმი. და მაშინ მიშა კალატოზიშვილი დადიოდა კინოცენტრში პერიოდულად და რომ ვკითხე რომ აი ესეთი სიტუაცია არა, ეგ ფილმი განადგურებული, ანუ მაგანაც იგივე გაიმეორა რაც ვიცოდით ამ ფილმის შესახებ, რომ ეს არის არა მხოლოდ აკრძალული ფილმი, არამედ განადგურებული ფილმი, როგორც ეს მოხდა უსინათლოს შემთხვევაში. და მოკლედ მე გაირკვა რომ ეს ფილმი არსებობს, ანუ ნეგატივი არსებობს და ჩვენ გავაკეთეთ ასლი და ვაჩვენეთ თბილისში კინოფესტივალზე. მაგრამ კიდე ერთ საინტერესო დეტალზე გავახვილებდი ყურადღებას, რომ ეს ფილმი ისე როგორც ბევრი ქართული ფილმი, მათ შორის უხმო ფილმები, აი ამ ფილმებს საქართველოდან ხშირად წარადგენენ საქართველოს საზღვრებს გარეთ რუსები. ანუ ეს ფილმი ნაჩვენები იყო პორდენონეში, სადაც არის ძალიან ცნობილი უხმო ფილმების ფესტივალი და ქართული ფილმების პროგრამაში. და ესეც რაღაცნაირად ბმაში არის აი ამ კიდევ ერთ საინტერესო თემასთან, რომელზეც ალბათ მე დაგისვამდი კითხვას და ამით მე მორჩები ლაპარაკს, რომ არსებობს თეორია, რომ ქართული კინო ვერ განვითარდებოდა საბჭოთა კინოს კონტექსტის გარეშე, რომ ქართულ კინოს არ ჰქონდა არანაირი პერსპექტივა და რომ რუსებმა მოკლედ, ანუ რუსულმა საბჭოთა კინომ განსაკუთრებით ხელი შეუწყო საქართველოში კინოს ინდუსტრიის განვითარებას. და აი სწორედ ამას სხვადასხვა პორდენონეში როცა მე ვიყავი, მაშინ აი სერგეი კაპტერევმა ეს მე მითხრა თვითონაც აი მაზრზე, ანუ ეს არის ადამიანი რომელმაც საჩვენა იქ ლურსმანი ჩექმაში როგორც თავისი აღმოჩენა, ესეც უნდა ითქვას.
ხო, წიგ მე არ ვიცნობ ამ წიგს, მაგრამ დაწერა და ასე აჩვენა ეს ქრონიკა მათი სამეფო, რომელიც ნუცა გოგობერიძესთან ერთად გადაიღო და ესე ძალიან საინტერესო, რომ რუსები როცა მუშაობენ იგივე რესტავრაციის პროექტებზე თუ კვლევაზე, არასდროს ჩვენ არ გვეკითხებიან, ანუ კალატოზიშვილი სამშობლოში ასე ვთქვათ, კითხვას არ აგზავნიან მის ადრეულ ფილმებთან დაკავშირებით. და არ უკითხავს ვთქვათ ეს ფილმ ამ ფილმში შესახებ, იცით არის არ და აქ უკვე ორი წლით ადრე უკვე აღდგენილი ქონდა ეს სურათი და აქაც არსებობს რაღაცა ნაწილი მათი სამეფოსი. მოკლედ აი ეს არის ალბათ კითხე, როგორ ფიქრობ, ეთანხმები ამ თეორიას და ქართული. მადლობა ნინო. მე ხაზგასმულად გავიხსენე დავით კაკაბაძე და დავით კაკაბაძის როლი და არავითარი კავშირი კაკაბაძეს როგორც როცა ჩამოყალიბდა ის როგორც მხატვარი და როცა დაიწყო სივრცის პრობლემებზე მუშაობა რუსეთთან არ ქონია. მან ეს იდეები მას გაუჩნდა საფრანგეთში, საფრანგეთში სწავლის დროს და საფრანგეთში გაჩნდა სტერეოკინოს იდეა, სტერეოკინოზე მუშაობდა მაშინ და ასე შემდეგ. რა არის სტერეოკინო ჩვენ კარგად ვიცით, სხვა შორის ბატონ გივი მარგველაშვილს აქვს ძალიან კარგი კვლევა სტერეოკინოზე და სტერეოკინოს შესაძლებ გივი გოლაშოს კი არა კაცო გივი რაგვარი არის უნივერსიტეტის კაკაბაძეზე რომ მუშაობდა მარგველაშვილია ისიც ხო გავიხსენებ ხო არა გივი არ ქვია არა კაცო კაცი უნივერსიტეტში ხო მარგველაშვილი პარმენ მარგველაშვილი ვენ გაიხარ. ისეთი გაკვირვებული მიყურებს გიგა. პარმენ მარგველაშვილს აქვს მართლა ძალიან კარგი კვლევა, რომელიც 90-იან წლებში დაიბეჭდა, მაშინ კაკაბაძე და კინო, მაგრამ ნუ მე რაღაცნაირად შეწყდა, ესე იგი ეს კაცი ამ არქივებში მუშაობდა და მაშინ გამოაქვეყნა ისეთი ტექსტები, რომელიც ჩვენ მაშინ არ ვიცოდით. ასე რომ კაკაბაძის როლი და მეთანხმები ნინო რამდენად მნიშვნელოვანი იყო ქართული კინოსთვის, ზოგადად ქართული კინოს გამოსახულებისთვის და მით უმეტეს კალატოზოვისთვის და განსაკუთრებით ჯიმ შვარცეზე როცა არის ლაპარაკი. ამიტომ ეხა ის რომ რუსეთი რო არ ყოფილიყო, რუსული კინო რო არ ყოფილიყო, ქართული კინო არ ერსებებდა, ნუ ამ ესე იგი ამ მითების მე არ ჯერ. არა, ეს ცირა მიცუკავს. ვიცი რომ ვარანცოვი რომ არ ყოფილიყო არ იქნებოდა ვიქნებოდი ვიცი. გამოვიდნენ მარს ერესია გამოვიდნენ და რომლებიც მას შესაძლებელი არ საფჭოებს იმენ ჩაუდნენ ზარდავში. მაგრამ როგორც კი მითხრა რომ მოვიდა შენგელა ერ მოვიდა პალატოში მოვიდა შენ ჩაწერი და იმ დღესოდა ხო ტრეჭაკოვის როლი მართლა ძალიან დიდი არის კაცო, ვინა ხო აბსოლუტურად განსაკუთრებული როლი აქვს იმაში რაც მე ჩამოყალიბდა და როგორ ჩამოყალიბდა და თავიდან რა თქმა უნდა ეს უკან ლენინის ვლადიმერ ილიასზე ემისრები საქართველოში რომლებსაც ეს ხელოვნება რომელიც ყველაზე მასობრივი იყო მაშინ აუცილებლად უნდა საბჭოთა რესპუბლიკაზე დაეყენებინა მაგრამ როგორ დააყენეს ესეც ფაქტია იმიტომ რომ ეს საბჭოთა მუხტი და რევოლუციური მუხტი ესეთი საქართველოში არ იყო რომ ამაზე ფილმები გადაეღო და ამიტომაც იღებდნენ ეგრევე ნიჭვილის გაუდავებელ ეკრანზე. რამდენიმე ფილმთან მიმართებაში შენ ამბობდი რომ ერთ-ერთი მთავარი თემა კალატოზოვის არის ურთიერთობა ადამიანსა და თქო ბუნებას შორის, ხო? კონფლიქტი და მართლაც თქო ჯიმ შვანტეში ეს არის ოპტიმიストური, ესე თქო მოდერნისტული გადაწყვეტა, უფრო გვიანდელ ფილმებში მე ვარ უფრო პესიმისტური და შენ ძალიან კარგად გაანალიზებული ამ თითელი კარავით და გაუგზავნელი წერილიც, ხო? მაგრამ მე რაც ვფიქრობდი, რომ შეიძლება თუ არა ამავე თემატიკაში ჩაჯდეს მისი მიფრინავი წერილი. და რაც უცნაური რაღაცა აღმოვაჩინე ამაზე ფიქრისას, რომ სინამდვილეში ეს ფილმიც არის იმაზე, როგორ ნადგურდება ბუნებრივი კავშირები და სათ ოჯახური კავშირები და როგორ იკავებს მათ ადგილს ხელოვნურ. სინამდვილეში ფილმის ბოლოს ხო რა არის? ხო ფილმის ბოლოს ერთად რჩებიან პრინციპში არასიმამრი და ეს არა ეს ახალგაზრდა ქალი ხო და პრინციპში ეს ქალი რომელმაც ეს დედმა უდემო ბავშვიც ასე ვთქვათ ლამის იშვილასავით ხო ანუ ლაპარაკია რაღაცა ახალი ტიპის
ერთობის ჩამოყალიბებაზე, რომელიც ქართველებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, სისხლზე დაფუძნებული არ არის. ანუ აი ეს ბუნებრივი ოჯახი ნაცვლდება სრულად ხელოვნურად შეკოცნებული. მეტიც ნათესავს გააგდებენ კიდევაც ხო ოჯახიდან, იმიტომ რომ ის უღირსია და ასე შემდეგ, ხო? აი ეს საოცი მეოცე ყრილობა იყო და კუკურუზა იყო. კუკურუზას ხელოვნურობა იყო. მაშინ ამაზე მუდმივად საუბრობდნენ, ხო? პარალელურად ქართველები იღებენ ფილმს სხვისი შვილები. ხო, ეს ხო შემთხვევაში არა, რომელსაც სხვა შეიძლება საფუძვლად უდევს ასევე რუსული სტატია, კომსომოლსკაია პრავდაში წაიკითხა აბულაძემეს სტატია, მოეწონა და გადაიღო ფილმის სხვისი შვილები. ზუსტად იგივეა იქაც, ხო? აბსოლუტურად იგივე არის, რომ დედა შეიძლება სხვისი შვილი უფრო მეტად უყვარდეს ვიდრე საკუთარი, ან სხვისი შვილი უფრო მეტად უყვარდეს ქალს ვიდრე მამას უყვარს თავისი შვილები. აბსოლუტურად მართალია და სინამდვილეში ხო ესეც რაღაცა ბუნებრიობის გადალახვის როგორც თემატიკაში ჯდება და რამდენად შეიძლება ეს გამოვაცხადოთ ცენტრალურ საკითხად კალატოზოვის რაღაცა მთელი კორპუსის. რა ჩემ შეკითხვა. სხვა ფილმებში, რომელიც მე მაგალითად არ მინახავს, შეხوار გაიხსნებდი იმავე ასე თქო კოლიზიას. ხო. თუ ეხლა მე არ ამგონია რომ მას აქვს ძალიან მარტივი პასუხი ამაზე, იმიტომ რომ ჯიმშვანთე აქვს გადაღებული, სადაც ამ ბუნებრივში შედის ახალი გზა და ეს ბუნებრივი შეიძლება ითქვას ბუნებრივია, მაგრამ უკვე იხრწნება შიგნიდან, იმიტომ რომ მარილი არ არის სვანეთში და ადამიანები კვდებიან, თუმცა ბუნებრივია ეს ყველაფერი. მე არ ამგონია რომ ის იყოს ესეთი ასე თქვა პანთეისტი. კალატოზოვი არის ძალიან ურბანული ასეთი რეჟისორი, ხო, ნამდვილად. მაგრამ ის რომ ის ეჭობს, აი რაც შენ თქვი და ის რომ ის წინააღმდეგობაშია თავისთავთან, ეს მიფრინავენ წერვებში ყველაზე კარგად ჩანს. ეს შინაგანი წინააღმდეგობა იმასთან, რასაც ის ამბობს, რომ აი ეს ოჯახი და ამავე დროს ხელოვნური ოჯახი. ეს ალმასი, აი როგორც არის გაუგზავნელ წერილში, ხო? ეს არის ხელოვნური ქალაქი, რომელიც უნდა შეიქმნას, როცა იპოვიან ამ ალმასს, ეს იქნება ქალაქი, ქალაქ სახელიც კი აქვს და ამ ალმას გრად, მე მგონი, რომელიც იქნება კომუნიზმის დედაქალაქი, კომუნისტური საბჭოთა კავშირის დედაქალაქი, იმიტომ რომ ალმასივით ესეთი ქალაქი იქნება ანათებს. ამაზე მართლა სერიოზულად ფიქრობს ეს ხალხი იქ. ამ წიგნში არის ეს ნაწილი, როცა ლაპარაკობთ მიხეილ რომის ფილმზე წელიწადის 9 დღე, იმიტომ რომ ეს ფილმი ერთდროულად გამოვიდა, ეს ორი სურათი, გაუგზავნელი წერილი და წელიწადის 9 დღე და იქაც ასე არის ფიზიკოსია, რომელიც თავს წირავს იმისათვის, რომ აღმოაჩინოს რაღაც, რომელიც უფრო უკდავს, უფრო გაუხანგრძლივებს, ესე იგი, კაცობრიობას, სიცოცხლეს. ეს მსხვერპლშეწირვა არაბუნებრივი. მე თუ მკითხავდა ამაში გეთანხმები, ეს მსხვერპლშეწირვა ცოტა არ იყოს პათეტიკურიც კი, ეს დამახასიათებელია აი ამ კუკურუზას ეპოქისთვის. ნამდვილად და აი ამ ხრუშოვის ეპოქისთვის, როდესაც მეცნიერება ვითარდება მართლაც, იმიტომ რომ ადამიანებს შანსი ეძლევათ რომ ექსპერიმენტები ჩაატარონ, მაგრამ მიზანი მაინც არის ჩემი აზრით ძალიან ხელოვნური. დროეს ის არ უნდა დაგორიცხოს, რომ შეცვალა კალატოზოვმა როზოვის პიესა. ეს როზოვის პიესა вечно живые ხო ცუნტ პიესად ითვლებოდა. ხო და მე კალატოზიშვილის ფილმის მერე გახდა პოპულარული და ფაქტობრივად სავრიმენიკში, აი 60-იანი წლების სავრიმენიკში, რომელიც იყო რაღაცა ახლის მომასწავლებელი, გამუდმებით ეს იდგმებოდა. ოღონდ იქ ყველაფერი ძალიან კარგად თავდებოდა. ვერონიკა თხოვდებოდა და ახალ ოჯახს ქმნიდა. ეს ყველაფერი კალატოზიშვილმა შეცვალა და მაინც ისე გააკეთა, როგორც მას მიაჩნდა, რომ ეს ისტორია უნდა დამთავრებულიყო და ამიტომ რაღაცა სხვა უბები რა თქმა უნდა ამაშიც არის. თუმცა გეთანხმებით, რომ ამ რღვევაზე ნამდვილად არის იქ ლაპარაკი. სხვა შორის დღეს წავიკითხე, რომ დინო რო ლაპარაკობდა, გამიწყლა აზრი მინდოდა მეთქვა, რომ მათი სამეფო, ეს არის ნუცა ღოღობერიძის და კალატოზიშვილის ფილმი, ორიგინალი ჩამოაქვთ, ასე წავიკითხეთ. რატო აქნათ? ხო ესე არ არის მართალი? ხო, რომ კინოცენტრს ჩამოაქვს, კი კულტურის სამინისტროს ჩამოაქვს ეს ფილმი საქართველოში მთლიანიო და ყველა ფილმი არის უკვე ინტერნეტში, დიახ, რუსულ საიტებზე ყველაფერს ნახავთ, ეხლა გადავხედე რამე ხო არ არის. არა, ყველა, აბსოლუტურად ყველა ფილმი.
ზოგიერთი ფილმი ძალიან სასაცილო არის, მაგალითად განწერულ დაუმარცხებლები და განწერულთა შეთქმულება. ისე რომ გირჩევთ, თუ გინდათ რომ გაერთოთ, ეს სურათები უნდა ნახოთ სტალინის დროს გადაღებული მისი ფილმები.